GPI Holding-მა და კომპანია GSM TRANS-მა თანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმეს GSM TRANS-ის გადაზიდვის გადამზიდავის პასუხისმგებლობას და ტვირთებს GPI Holding-ი დააზღვევს. GPI Holding-მა სატვირთო, საზღვაო, სატრანსპორტო დაზღვევა 2021 წლის ერთ-ერთ ძირითად სტრატეგიულ მიმართულებად გამოაცხადა, სრულიად დამსახურებულათაც და გადამზიდავებს სრულიად განახლებულ და მათ საჭიროებებზე მორგებული პროდუქტები შესთავაზა. მოდი ვნახოთ ჩვენი სიუჟეტი ამ თემაზე. GPI Holding-ი და GSM TRANS-ის სტრატეგიული პარტნიორები გახდნენ. ორ მხარეს შორის გაფორმებული მემორანდუმის თანახმად, პარტნიორობის ფარგლებში GSM TRANS-ის გადამზიდავის პასუხისმგებლობას ტვირთებსა და კონტეინერებს GPI Holding-ი დააზღვევს. GPI Holding-ი არის უსხვილესი მოთამაშე სადაზღვევო ბაზარზე და გვაქვს ამმართულებით ძალიან დიდი გამოცდილება და კარგად გვესმის თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის გადამზიდავი კომპანიებისთვის ტვირთების დაზღვევით და გადამზიდავის პასუხისმგებლობის დაზღვევით სარგებლობა. ეს საჭირო არის უპირველეს ყოვლისა იმისთვის, რომ არ მოხდეს ბიზნესის წყვეტა და ეს კომპანიები, რომლის ტვირთის გადაზიდვაც ხდება, იყვნენ ესე ვთქვათ დაზღვეულები და ჰქონდეთ მათ მყარი გარანტიები იმისა, რომ სადაზღვევო შემთხვევის დადგომის შემთხვევაში ისინი მიიღებენ ანაზღაურებას. GSM TRANS-ი საქართველოში მოქმედი სატრანსპორტო კომპანიაა, რომელიც ტვირთების საერთაშორისო გადაზიდვას სახმელეთო და საზღვაო გზით აწარმოებს. 15-წლიანი გამოცდილების დახმარებით კომპანია მსოფლიოს წამყვან ბრენდებთან ტვირთების გადაზიდვის მიმართულებით თანამშრომლობს. კომპანია საკუთარი ევრო 6-ის ტიპის მანქანები ყავს, შესაბამისად მრავალფეროვანი ავტოპარკისა და თანამედროვე ტექნიკის დახმარებით ნებისმიერი სირთულის გადაზიდვას მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში ახორციელებს. გვაქვს ტვირთები, რომელსაც ჭირდება ტემპერატურული რეჟიმის დაცვა და თუ რაიმე ტრანსპორტირების დროს რაიმე პრობლემა შეიქმნება, ჩვენთვის აუცილებელია და კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რომ მოსალოდნელი რისკები იყოს დაზღვეული. ჩვენ ავირჩიეთ GPI, როგორც მაღალი რეპუტაციის მქონე სანდო კომპანია, რომელსაც უდიდესი გამოცდილება აქვს დაზღვევის მიმართულებით. GPI Holding-მა სატვირთო, საზღვაო, სატრანსპორტო დაზღვევა 2021 წლის ერთ-ერთ ძირითად სტრატეგიულ მიმართულებად გამოაცხადა და გადამზიდავებს სრულიად განახლებული და მათ საჭიროებებზე მორგებული პროდუქტები შესთავაზა. კომპანია ამ მიმართულებით ბაზარზე წარმატებულ ზრდას განაგრძობს.